ჩვენა პარტიამ უკვე კარგახანი არჩევანი გააკეთა საპარლამენტო რესპუბლიკაზე და კარგახანი არა ფაქტობრივად მისი დაარსების დღიდან და დღემდე ეს პოზიცია არ შეუცვლია. ახლა როგორი იყოს ეს საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელი? მე შევეცდები აი ძირითადი კონსტიტუციური ინსტიტუტების თაობაზე მოგახსენოთ ის თუ რა უნდა შეიცვალოს და რა მიმართულებით როგორ უნდა შეიცვალოს. ნუ დავიწყებ საუბარს პარლამენტით, რადგან საპარლამენტო რესპუბლიკაში ეს გახლავთ უმთავრესი კონსტიტუციური ინსტიტუტი. ის არის უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანო. და სხვადასხვა ესეც განაპირობებს იმას, რომ საპარლამენტო რესპუბლიკების უმეტესობაში პრეზიდენტი აირჩევა არაპირდაპირი არჩევნებით. იმისაც, რომ პარლამენტი მართლაც იყოს წარმომადგენლობითი ორგანო, ანუ სწორად ასახავდეს საზოგადოებაში არსებულ განწყობებს ან პოლიტიკური სუბიექტების მიმართ, საჭირო არის საარჩევნო სისტემის შეცვლა. და ყველაზე უფრო ადეკვატურად წარმომადგენლობას ასახავს მოგეხსენებათ პროპორციული საარჩევნო სისტემები. თეორიას რო თავი დავანებოთ, ჩვენთან მაჟორიტარული საარჩევნო არჩევნები ყოველთვის იღებს ძალიან ცუდ არადემოკრატიულ, არასამართლიან ხასიათს. მოგეხსენებათ მაჟორიტარულ არჩევნებზე ყველა გაცილებით მეტი გავლენის მოხდენა შეუძლია როგორც ხელისუფლებას, ასევე ფულს, ასევე მერკანტილურ ინტერესებს. ამიტომ ამ სისტემაზე უარი უნდა ვთქვათ. და ხშირად გვისაუბრია ხოლმე ერთი მეორეში და ყველაზე დღეს ყველაზე უფრო ესეთ ჩვენს ვითარებაზე მორგებულ სისტემად ჩანს ეს ეგრეთ წოდებული რეგიონული პროპორციული საარჩევნო სისტემა. როდესაც პროპორციული არჩევნები იმართება კონკრეტული რეგიონების მხარეების მიხედვით. ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეულწილად მაჟორიტარული პიროვნული ფაქტორიც შემოდის აქ და მისი გათვალისწინებაც ხდება, რადგან სიები არის მოკლე, არ არის შეიძლება ბევრი კანდიდატი და ცხადია თუ რაიმე პრეტენზია გინდა გქონდეს წარმატებაზე იმ კონკრეტულ მხარეში, შენ იქაური ხალხი, იმ ხალხისთვის მისაღები კანდიდატურები უნდა დაასახელო. ადგილობრივი ლიდერები ჩნდებიან უფრო მეტად და ეს ხელს უწყობს ადგილობრივ დონეზე, ამ ხარის დონეზე, ამ პოლიტიკური ცხოვრების რაღაცნაირად უფრო გააქტიურებას. ასეთ შემთხვევაში პარტიები მარტო ცენტრალურ ხელისუფლებაში ყოფ ერთ უმეტეს პარტიებში ან რამდენიმეში, როგორც რესპუბლიკური პარტია, ამ რამდენიმე ლიდერზე არ ხდებიან ჩამოკიდებულები. და ეს ხელს უწყობს ადგილობრივი პოლიტიკური ლიდერების წარმოჩენას. ფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა შეიცვალოს კონსტიტუციის ნორმა, რომელიც პირდაპირ უკავშირდება პარლამენტის ქვედუნარიანობას. ჩვენი მოქმედი კონსტიტუციის მიხედვით, თუ დაითხოვეს პარლამენტი, იგი წყვეტს ყველანაირ საქმიანობას, აღარ აქვს შეკრების უფლება, პარლამენტის წევრები აღარ არიან პარლამენტის წევრები, სანამ ახალი პარლამენტი არ შეიქმნება. ეს არის დაახლოებით სამთვიანი წყვეტა პარლამენტისა და როდესაც პარლამენტი არ არის, მაშინ უკვე აღარ არსებობს არანაირი კონტროლი აღმასრულებელი ხელისუფლებისა. ეს ეწინააღმდეგება პარლამენტის და საპარლამენტო ხელისუფლების უწყვეტობის პრინციპსაც, ამიტომ ეს ნორმა კონსტიტუციაში უნდა შეიცვალოს. ფიქრობთ, რომ არაერთი ნაბიჯი უნდა გადაიდგას პარლამენტის გაძლიერების თვალსაზრისით, ერთ-ერთი გახლავთ პარლამენტის საკანონმდებლო უფლებამოსილება. მოგახსენებათ, რომ საგანგებო ან საომარი მდგომარეობის დროს პრეზიდენტი უფლებამოსილია გამოსცეს კანონის ძალის მქონე დეკრეტები, რომლებიც გამოცემისთანავე შედის ძალაში და მოქმედებს ასეთი მდგომარეობის
შეწყვეტამდე. თავის დროზე, ზოგიერთ 96 წელს არასწორი ინტერპრეტირება მოხდა კონსტიტუციის შესაბამისი ნორმებისა და მივიღეთ შედეგად ის, რომ პარლამენტის დამტკიცებას, პარლამენტის მხრიდან დამტკიცებას საჭიროებს მხოლოდ ის დეკრეტები, რომელიც ეხება ადამიანის უფლებებს. დანარჩენი დეკრეტები, რომლებიც კანონის ძალის მქონეა. დანარჩენ დეკრეტებში პარლამენტი ვერ ერევა. და ფიქრობთ, რომ კაფიოდ უნდა ჩაიწეროს კონსტიტუციაში, რომ ყველა დეკრეტი უნდა წარედგინოს პარლამენტს დასამტკიცებლად და თუ კონსტიტუციით განსაზღვრულ ვადაში პარლამენტი მას არ დაამტკიცებს, მაშინ დეკრეტი უნდა კარგავდეს ცალას. ერთ-ერთი ყველაზე სუსტი ადგილი 95 წლიდან მოყოლებული, რაც პარლამენტისთვის და ქვეყნისთვის არის, ეს არის საპარლამენტო კონტროლის სისუსტე. აუცილებელია საპარლამენტო კონტროლის გაძლიერება. სხვათაშორის, საპარლამენტო კონტროლის სისუსტეზე მიუთითებენ ხოლმე ის კონსტიტუციონალისტი ექსპერტები, ვენეციის კომისიის დასკვნებში ყოფილი ეს აღნიშნული. რა უნდა გაკეთდეს სამიმართულებით? პირველი, ეს არის მთავრობის საპარლამენტო კონტროლი. საპარლამენტო კონტროლის, მთავრობის საპარლამენტო კონტროლის ყველაზე ქმედითი მექანიზმი არის პარლამენტის უფლება, უნდობლობა გამოუცხადოს მთავრობას. ანუ დააკისროს პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ის მოდელი, რომელიც დღეს კონსტიტუციაშია, ფაქტობრივად არ არადაქცევს ამ უფლებას. ახლა დეტალებს არ მოყვები, ვიტყვი მხოლოდ იმას, რომ თუ პრეზიდენტი და მთავრობა ერთ პოზიციაზე იდგა და პარლამენტი განსხვავებულზე, ანუ პარლამენტ სურს მთავრობის გადაყენება და პრეზიდენტს არა, მაშინ პრაქტიკულად შეუძლებელია მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადება, რადგან ამას სჭირდება ხმების 60%. ასეთი რამ არც ერთ დემოკრატიულ სახელმწიფოში არ არის. ანუ საჭირო არის შემოვიღოთ, ასე ვთქვათ, ის წესი, რომელიც არის მიღებული ყველგან, და ზუსტად ისეთივე კვორუმი იყოს საჭირო მთავრობისთვის უნდობლობის გამოსაცხადებლად, რაც მთავრობისთვის ნდობის გამოსაცხადებლად არის საჭირო. ანუ სიით შემადგენლობის უმრავლესობა. და რაც შეეხება უნდობლობის გამოცხადებას, იმისათვის, რომ ძალიან ადვილად ვერ ცვლიდეს პარლამენტი მთავრობას და უზრუნველყოთ მთავრობის მეტი სტაბილურობა, ფიქრობთ, რომ უპრიანი იქნება გერმანული მოდელის არჩევა. ეს არის კონსტრუქციული უნდობლობის ვოტუმი, როდესაც ჯერ მთავრობას გადააყენებენ და მერე კი არიწყებენ ფიქრს, ვინ იყოს პრემიერ-მინისტრი. არამედ ჯერ ფიქრობენ, ვინ იყოს პრემიერ-მინისტრი. ირჩევენ ახალ პრემიერ-მინისტრს და თუ აირჩიეს, მთავრობა შეცვლილა და თუ ვერ აირჩიეს, ძველი მთავრობა რჩება. ეს იმისათვის, რომ არ მივიღოთ ცუდზე უარესი. აქვე აუცილებელია, რომ უფრო მკაფიოდ განისაზღვროს კონსტიტუციით მთავრობის რეგულარული, სისტემატური მისვლა პარლამენტში და პასუხის გაცემა შეკითხვებზე. ეს არის ეგრეთ წოდებული ინტერპელაციის წესით შეკითხვები, როდესაც უსვამ წინასწარ უგზავნის შეკითხვას, ის პარლამენტის ხდომაზე გაძლევს პასუხს, ამას შეიძლება მოყვეს დებატები და დებატების შედეგად შეიძლება დადგეს პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხიც. ეს თვეში ორჯერ მაინც უნდა კეთდებოდეს. შეიძლება ვიფიქროთ, მე თვითონ თავად არა ვარ ჩამოყალიბებული, ეს კარგი იქნება თუ არა. ვიფიქროთ იმაზე, რომ ხომ არ შემოვიღოთ მთავრობის კონტროლის მიზნით ცალკეული მინისტრის თანამდებობიდან გათავისუფლების ან თანამდებობის დანიშნვაზე პარლამენტის თანხმობის აუცილებლობა. ჩვენ დღეს როგორი მოდელი გვაქვს, რომ პრემიერ-მინისტრი უფლებამოსილია მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების შემდეგ განახორციელოს ნებისმიერი განთავისუფლება, ნებისმიერი მინისტრი გაათავისუფლოს და დანიშნოს სხვა მინისტრი, თუნდაც ნდობის გამოცხადებიდან 15 წუთში. ოღონდ
ერთ მესამედზე მეტი თუ შეიცვალა, მაშინ უნდა დადგეს მთავრობის მიმართ დობის საკითხი. ხომ არ იქნებოდა, რომ უპრიანი, რომ მინისტრის განთავისუფლება თანამდებობიდან შეუთანხმოს პარლამენტს, პრემიერ-მინისტრმა და რატო? საპარლამენტო რესპუბლიკებში ერთპარტიული უმრავლესობები პრაქტიკულად გამორიცხულია. ძალიან იშვიათად ხდება ასეთი რამ. უმრავლესობები, როგორც წესი, არის კოალიციური. კოალიციები, როგორც წესი, იქმნება რაღაც კოალიციური შეთანხმების საფუძველზე. და ეს შეთანხმებები ითვალისწინებს მათ შორის აღმასრულებელ ხელისუფლებაში რაღაც თანამდებობების განაწილებასაც. იმისათვის, რომ არ დაირღვეს ეს კოალიციური შეთანხმება. ამიტომ მე ვფიქრობ, შეიძლება ვიფიქროთ ამაზე, რომ ესეთი მოდელიც იქნება შემოღებული. იგივე. ბატონო? არ შეფერხდება ბატონო, შევიდო, რომ მინისტრს ყავს მოადგილე, რომელიც ასრულებს მინისტრის მოვალეობას, როდესაც მინისტრი არ არის. ბატონო ბოდიში, მე ცუდი პრეცედენტი დაუშვი, მე ჩავეკითხე მხოლოდ და თქვენ კიდე აგრძელებთ. საპარლამენტო კონტროლის ერთ-ერთი მექანიზმი არის დროებითი საგამოძიებო კომისიები. დროებითი საგამოძიებო კომისიებს სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა უფლებამოსილებები აქვთ. ჩვენთან საგამოძიებო კომისიას რა უფლებამოსილებაც აქვს? ეს არის ალბათ მე ვიტყოდი ყველაზე უფრო შეზღუდული უფლებამოსილების კონის საგამოძიებო კომისია და შესაბამისად ასე ვთქვათ, რეალური კონტროლი საგამოძიებო კომისიით მეშვეობით ძალიან დაბალ ეფექტიანია, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც პროკურატურა არის აღმასრულებელი ხელისუფლების სისტემაში. ამიტომ მე შემოგთავაზებდით ორ ვარიანტს. ან დროებითი საგამოძიებო კომისიის უფლებამოსილების გაფართოებას და მისთვის საგამოძიებო ორგანოს უფლებამოსილების მინიჭებას. ან საგანგებო პროკურორის ინსტიტუტის შემოღებას. როდესაც განსაკუთრებული მნიშვნელობის საკითხის გამოძიებისთვის ან მაღალი რანგის თანამდებობის პირის დანაშაულებრივი ქმედების გამოძიებისთვის, როცა ამ დანაშაულის ნიშნები არსებობს. მაგალითად, როდესაც საქმე ეხება თავად გენერალური პროკურორის მოქმედებას ან მინისტრის მოქმედებას, რომ ამ დროს პარლამენტი ნიშნავდეს საგანგებო პროკურორს პროკურორის სრული უფლებამოსილებით, რომელსაც მიჰყავს საქმე ბოლომდე, სასამართლოში წარდგენამდე და სასამართლოში წარმოადგენს დავას, თუ იქამდე მივიდა საქმე და როგორც კი ეს საქმე ფთარდება, ეს თანამდებობაც უქმდება. ვფიქრობთ, რომ ასევე მოსაფიქრებელია ნორმა, რომელიც გაძლიერდება პარლამენტის კომიტეტების კონტროლის უფლებამოსილება. როდესაც აღმასრულებელი ხელისუფლების თუ სხვა პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული სახელმწიფო ორგანოების კონტროლის უფრო ქმედითი მექანიზმები იქნება კომიტეტებში, რათა კომიტეტების დონეზე გადაწყდეს ბევრი რამ და აუცილებელი არ გახდეს პლენარულ ცხოვრამდე საკითხის მიტანა. პარლამენტის საპარლამენტო კონტროლის ერთ-ერთი საშუალება, ერთ-ერთი მექანიზმი გახლავთ სახელმწიფო აუდიტის სამსახური. მოგხსენებათ, ეს ყოფილი კონტროლის პალატა. შეიძლება ვიფიქროთ მის რეფორმირებაზეც და რა თვალსაზრისით, რომ ერთ პირს კი არ ირჩევდეს პარლამენტი, როგორც ამ გენერალურ აუდიტორს, არამედ ირჩევდეს სამ ან ხუთ პირს. და არაერთ ქვეყანაში არის ასეთი რაღაცა, როდესაც ეს არის კოლეგიური ორგანო. შეიძლება ვიფიქროთ იმაზეც, რომ ეს პირები აირჩიოდნენ 6 წლის ვადით და ჩაიდოს შიგნით, ასე ვთქვათ, როტაციის მექანიზმი, რომ 2 წელიწადში ერთხელ, ვთქვათ, ნაწილი, ვთქვათ, თუ იქნა სამკაციანი თითო წევრი, 2 წელიწადში ერთხელ ხელახლა ირჩეოდეს. და ამათგან, ვთქვათ, 3-დან 1 აირჩეოდეს საპარლამენტო ოპოზიციის წარდგინებით. ფიქრობთ, რომ აუცილებელია საქსტატის რეფორმაც. სტატისტიკის სამსახური მთლიანად უნდა იქნეს გამოყვანილი მთავრობის დაქვემდებარებიდან. რამდენსაც გაიმედებთ.
აი ბატონო. და ეს უნდა იყოს პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული და პასუხისგებელი უწყება. ინტერესთა კონფლიქტი თავრობასა და სტატისტიკის სამსახურს შორის მინიმუმამდე უნდა იქნეს დაყვანილი. აუცილებელია გაფართოვდეს პარლამენტის საბიუჯეტო უფლებამოსილება. ამაზეც არაერთ საექსპერტო დასკვნაში ამითითებული, მათ შორის ვენეციის კომისიის დასკვნაში. თავრობაში, თავრობის ცვლილებებში. ახლა არის ერთი საკითხი, რომელიც ფიქრობთ, რომ კონსტიტუციის დონეზე უნდა გადაწყდეს. უნდა აღდგეს ის ნორმა, რომელიც კრძალავდა სამხედრო ძალებზე, საზოგადოებრივი წესრიგის დაცვაზე, ანუ პოლიციაზე და სახელმწიფო უშიშროებაზე, ალბათ უფრო სწორი ტერმინი იქნება სახელმწიფოს უსაფრთხოებაზე პასუხისგებელი ძალების რაიმენაირი გაერთიანება. და უკვე კანონის დონეზე უნდა გაკეთდეს ის, რომ სახელმწიფო უსაფრთხოებაზე პასუხისგებელი სამსახური გამოეყოს საერთოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს, ჩამოყალიბდეს ცალკე სახელმწიფო უსაფრთხოების სააგენტოს სახით. ის არ უნდა იყოს აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილი და მისი, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელის დანიშნაში უნდა მონაწილეობდნენ ალბათ პრემიერ-მინისტრი და პარლამენტი. და ეს თანამდებობა არ უნდა იყოს პოლიტიკური თანამდებობა იმ თვალსაზრისით, რომ თავრობის შეცვლა არ უნდა იწოდეს სამსახურის უფროსის შეცვლას. თუ კი საჭირო გახდება, პრემიერ-მინისტრს შეუძლია დააყენოს საკითხი პარლამენტის წინაშე და შეცვალონ ამ სამსახურის უფროსი. ეს უნდა იყოს აბსოლუტურად დეპოლიტიზებული ორგანო. პროკურატურა. დღემდე გრძელდება, თქვათ, კამათი იმის თაობაზე, თუ სად უნდა იყოს პროკურატურა და როგორი უნდა იყოს. აი, როგორიც დღეს არის, ასეთი რომ არ უნდა იყოს, მე მგონი ამაზ რამდე ძალიან ბევრია მისული. შესაძლებელია იყოს ასეთი მოდელი, რომ პროკურატურა დარჩეს იუსტიციის სამინისტროს სისტემაში მხოლოდ ორგანიზაციულად, იმავდროულად პროკურორების საქმიანობის კანონიერების კონტროლის შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს იუსტიციის სამინისტროს გენერალურ ინსპექციას, ხოლო თავად გენერალურ პროკურორს ირჩევდეს ან ნიშნავდეს თანამდებობაზე პარლამენტი და შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, რომ ის ინიშნებოდეს არა პრემიერ-მინისტრის, ან იუსტიციის მინისტრის, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების, არამედ პრეზიდენტის წარდგინებით. და პრეზიდენტზე. ერთი, რაც ფიქრობთ, რომ საჭიროა გაკეთდეს, ის რომ პრეზიდენტის პირდაპირი არჩევნებიდან გადავიდეთ ირიბ არჩევნებზე. და შეიძლება იყოს არჩევა პრეზიდენტისა ან ამრჩევთა კოლეგიის მიერ, ანუ პარლამენტს პლუს, თქვათ, ეს რეგიონული სამხარეო ორგანოების მიერ არჩეული წარმომადგენლები, სადღაც ჯამურად ერთი იმდენი რამდენის პარლამენტის წევრია და რომ ესენი ირჩევდნენ. ეროვნული უშროების საბჭოს მინიმუმ სახელი მაინც უნდა შეეცვალოს, ასეთი საბჭო, ასეთი ფუნქციები, ისეთი ფუნქციებით, როგორიც საპრეზიდენტო რესპუბლიკებში, არც ერთ საპარლამენტო რესპუბლიკაში არ არის. თუ სადმე არის პრეზიდენტთან არსებული ასეთი ორგანო, ეს არის იმ ქვეყნებში, სადაც პრეზიდენტი არის უმაღლესი მთავარსარდალი და მისი ფუნქცია ეს არის თავდაცვის საკითხების განხილვა და მეტი არაფერი. ფიქრობ, კონსტიტუციაში უნდა ჩაიწეროს, რომ ამის შემთხვევაში პრეზიდენტი, რომელიც უმაღლესი მთავარსარდალია, ის ნიშნავს მთავარსარდალს, პროფესიონალს, ვინც ჯარს უნდა უხელმძღვანელოს. შეიძლება გაფართოვდეს პრეზიდენტის უფლებამოსილებები იმ ორგანოთა ფორმირების საკითხში, რომლებიც არ მიეკუთვნებიან აღმასრულებელ ხელისუფლებას. ეს არის მარეგულირებელი კომისიები, თქვა, ცენტრალური საარჩევნო კომისია, სტატისტიკის სამსახური, იუსტიციის უმაღლესი საბჭო, უზენაეს სასამართლო, ტერიტორიული მოწყობის ნაწილი, რაც ასევე აუცილებლად უნდა ჩაიწეროს კონსტიტუციაში. და ჩვენი მიდგომა, ნუ ვიცით და შევეცადოთ, რომ ეს კონსტიტუციურად დავაკანონოთ, რომ ეს არის ორდონიანი თვითმმართველობა. პირველ დონეზე მუნიციპალური, მეორე დონეზე სამხარეო, თავისი არჩევითი
წარმომადგენლობითი ორგანოთი და ამ ორგანოს მიერ შექმნილი აღმასრულებელი ორგანოთი. ორი წინადადება ბატონო. ორი წინადადებაში ვამთავრებ. უნდა შევცვალოთ კონსტიტუციის შეცვლის წესი. 3/4-დან უნდა ჩამოვიდეთ 2/3-ზე აუცილებლად და შეიძლება ვიფიქროთ ისეთი მოდელის შემოღებაზე, როდესაც კონსტიტუციის ცვლილება მიღებული ერთი პარლამენტის მიერ ძალაში შედის მხოლოდ მაშინ, თუ მომდევნო პარლამენტი დაამტკიცებს უცვლელად იმავე ტექსტს. და ფინეთში არის ასეთი მოდელი, რომ თუ კი პარლამენტმა მიიჩნია, რომ აუცილებელია ამის გაკეთება ახლავე, ის იღებს საბოლოო მოსმენით კონსტიტუციაში ცვლილებას, მაგრამ მაშინვე ინიშნება რიგარე შეარჩევნები და სადღაც თვენახევარში პარლამენტი ხელახლა აირჩევა. ფაქტობრივად ეს არის ირიბი რეფერენდუმი საზოგადოების მხრიდან, რომ ხარს დაუჭერენ, უჭერენ თუ არა ისინი ამ ცვლილებას, თუ მათ მიაჩნიათ, რომ სწორია, მაშინ დიდი ალბათობით ისინი ხარს დაუჭერენ ამ ცვლილების მიმღებებსაც.